Ეს კადრები 2019 წელს გადავიღეთ. Კასკადურ ჩანჩქერამდე საშიში ქვაღურღიანი გზა გავიარეთ. Машин მაყურებელს ვუთხარით, რომ ამ კანიონს მალე მსოფლიო გაიცნობდა. Მასშტაბური პროექტით, რომელსაც ებრაული კომპანია Kasland-ი განახორციელებდა. Მაყურებელს ვაჩვენეთ რენდერები, როგორი იქნებოდა წალკის კანიონი რამდენიმე წელიწადში. Diodis ustad am gzas, sakiqo triani vindori da mashin me mogiqevit tu ras vapirebdit am territoriaze da davaanonset am mashtaburi da grandiozuli proektis mshenebulobis shesakheb. Dges ukve Kasland-ma titkmis daasrula samshenebulo samushaoebi, moatsqes lamazi infrastruktura am saotsari bunebis tsiaxshi da ukve 15 ivnisidan vizitoreb shesazlebloba aqt movidnen დაათვალიერონ ეს მრავალფეროვანი ეკოტურისტული სივრცე. Ზუსტად 3 წლის შემდეგ წალკის კანიონზე ასეთი სურათი დაგხვდა. Წალკას მსოფლიო ნამდვილად გაიცნობს უნიკალური მინის ხიდით, ჩანჩქერით, ბრილიანტის ფორმის კაფებარითა და მაღალი დონის ინფრასტრუქტურით. Kasland-ი ვიზიტორებს თავაზობს მასშტაბურ, უნიკალურ და გამორჩეულ პროექტს. Არა მარტო საქართველოში, დარწმუნებული ვარ საერთაშორისო მასშტაბითაც ჩვენ ვიამაყერთ ამ პროექტით. Ეს არის სანიმუშო მაგალითი იმისა, თუ როგორ შევძელით ჩვენ ერთის მხრივ შეგვენარჩუნებინა ბუნების ძეგლის ავთენტურობა, მეორეს მხრივ კი ვიზიტორებისთვის შეგვეთავაზებინა უსაფრთხო გადაადგილება. Komplexis ert-ert-i savizito baratia 240 metriani Shushis khidi, romlis shuagulshi dakidebulia brilliantis formis kafebari. Am adgilidan martlat saotsari khedebi ishleba. Minis khidi kanionze sakartveloshi pirlad gadaijima. Unikalur nagebobas msoplioshi analogi ar aks. Khidi shuagulshi brilliantis formis dakidebuli kafebarit damtvalierebleb-i 15 ivnisidan isargebleben. Ხიდის ანალოგი არ არსებობს, იგი უნიკალურია თავისი დიზაინით და მსოფლიოში ერთადერთია. Არქიტექტურული ნაგებობის შექმნას წინ უძღოდა არაერთი საექსპერტო დასკვნა. გაითვალისწინეს ყველა რეკომენდაცია. Ხიდის შექმნის პროცესში მონაწილეობდნენ ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფები. Turistebis da vizitorebis khidze mozdraobas da gadaadgileba specialuli samsakhuri specialistebi akontroleben nebismier amenchi nebismier dghis monakvetchi khidze tavisprot cheuliat mozdraoba erdeulat khidze tavisi kafebarit sheguzlia 500 turisti sheushot. Ასეთი რამ საქართველოში არ გინახავთ. კანიონის ტერიტორიაზე მოეწყო ბაიკ ზიპლაინი. Ამ დროსზე გავლას ველოსიპედებით 15 ივნისიდან შეძლეთ. Უსაფრთხოების ნორმები ზედმიწევნით არის დაცული. ექსტრემალებს კანიონის ტერიტორიაზე დიდი სიურპრიზები ელოდებათ. ბაიკ ზიპლაინის გარდა ხიდის მეორე მხარეს გიგანტური საქანელაც ეწყობა. Dinare Khramis kheoba zghvis donidan 1500 metri simaghleze mdebare am kanios kaskaduri chanchkerebi gamoarches. Ulamazesi sivrtsis khilvas turistebi specialurad moqobil 1800 metriani bilikebit shezleben. Soret am bilikis dakhmarebit moqtebit kanionis am ulamazes chanchkertan. Bilikis gavlisas shegizliat specialurat moqobil gadasakhedebtan shechirdet da datkbet kanionis khedebit darzmundet rom buneba martlats saotsari shemokmedia. Ის ყველაფერი რაც ჩვენ შევქმენით, ნამდვილად ძალიან დიდი შრომის შედეგია და საკმაოდ რთული იყო და გამოწვევებით სავსე. Აი საინჟინრო კომუნიკაციები არ არსებობდა, ტექნიკურად საკმაოდ რთულად შესასრულებელი სამუშაოები ჩატარდა. Komplexში დაგხვდებათ Diamond Restaurant-ი, Diamond Garden-ი და
ბარი 360 გრადუსი. რესტორანში 150-ზე მეტი ადგილობრივი დასაქმდა. ყველამ გადამზადების სპეციალური კურსი გაიარა. Компания Касленდმა ალკის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით განახორციელა მემორანდუმის ფარგლებში დუალური პროგრამის სწავლება. ჩატარდა ტრენინგი, გადამზადდა ადგილობრივი მოსახლეობა, კერძოდ რესტორნის ადმინისტრირება და მენეჯმენტში, სერვისის მიმართულებით და სამზარეულოს მიმართულებით. ყველაზე წარმატებული პირები დასაქმდნენ მენეჯერის პოზიციაზე. Restoranii vizitorebs Europul Aziurda, Kartul Samzareulo Shestavazebs, Kerzis Mosamzadeblat Shepi Ziritadat, Adgilobri Products Gamoigenebs. Chavataret Uzarmazari Kuleva, Titon am region ze shevistavlet zalian bevri produkti, Zisnats Army, Bosneuli, Khortsi, am qvelapris gamoqenebas vapirebt chven Samzareuloshi, rom Kartuli kulinaria უფრო თანამედროვე სახით კონდეს წარმოდგენილი ჩვენი მომხმარებლებისთვის. Წალკის კანიონზე მოწყობილმა ახალმა ტურისტულ მასივცემ ასობით ახალი სამუშაო ადგილი შექმნა ადგილობრივებისათვის. Касленდმა ამ ეტაპზე 250 ადგილობრივი დაასაქმა. მარიამ გაჩლავაშვილმა მუშაობა მოლარე ოპერატორად დაიწყო, შემდეგ იყო ადმინისტრატორი, ახლა კი ვიზიტორთა ცენტრის მენეჯერია. Ar მიწევს სამსახურისთვის, დანაზღაურებისთვის და წინსვლისთვის სხვა ადგილას წასვლა, სხვა სამსახურის ძებნა აქვე სახლთან ახლოს მაძლევს საშუალებას, რომ ვიმუშაო, გავიზარდო, ვისწავლო ავითვისო და განვითარდე. Ჩემი ძმაც რესტორანშია დასაქმებული. Წალკის კანიონი დაცული ტერიტორიის ნუსხაში 2014 წელს ჩაიწერა. კომპანია Касленდს ის 45 წლიანი იჯარით გადაეცა. ინვესტორი ვალდებულია ყოველწლიური ბრუნვის 5.5% სახელმწიფოს გადაუხადოს. კანიონის განვითარება პირდაპირ ნიშნავს რეგიონში დამატებითი ინვესტიციების მოზიდვას. Პირველი კერძო საერთაშორისო ინვესტიცია განხორციელდა წალკის კანიონზე, რომლის ღირებულება დაახლოებით 120 მილიონი ლარია. Ეს არის ყველაზე მასშტაბური კერძო ინვესტიცია დაცულ ტერიტორიებზე. Პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ფიქრობ, რომ ის ხელს შეუწყობს რეგიონის ტურისტული პოტენციალის ზრდას და ეს თავისთავად დაკავშირებულია უფრო მეტი ადამიანის დასაქმებასთან და მათი სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებას. Ამ ტერიტორიის განვითარება და იქ მეტი ვიზიტორი, მეტი ტურისტი ნიშნავს მეტ შესაძლებლობებს ინვესტორებისთვისაც, რომ განვითარდეს, მოეწყოს შესაბამისი სასტუმროები და განვითარდეს სხვა სერვისები, რომელიც მიმულია ტურისტთან. Პირველ ვიზიტორებს მაღალი დონის 62 სასტუმრო კოტეჯებში უმასპინძლებენ. Თითოეული იზოლირებულია და 2-დან 6 პერსონამდეა გათვლილი. Აქვე შენდება პრემიუმ კლასის სასტუმრო, საკონფერენციო და საკონცერტო დარბაზებით. Სულ მალე აშენდება საცურაო აუზიც. დამთვალიერებლებს წალკის კანიონი სრული დატვირთვით 15 ივნისიდან მოემსახურება. ელოდებიან ბერ ტურისტს სხვადასხვა ქვეყნიდან, რომლებსაც სამშობლოში დაბრუნების შემდეგ არასდროს დაავიწყდებათ წალკის კანიონზე გატარებული დაუვიწყარი დღეები.